მოგესალმებით. ამ ახალ ვიდეოში გთავაზობთ უკვე კამათლის სიმულაციას. მოდით, დავარქვათ აქ კამათლის სიმულაცია. და უკვე დავიწყოთ ახალი პროექტი. ეხლა კამათლისთვის რაც დაგვჭირდება ჩვენ აქაც ასე ვთქვათ, ვინაიდან კამათლი უნდა შეირხეს და გავაგოროთ, არ დაგვჭირდება სტარტი და for, იმიტომ რომ ამით ჩვენ მიკრობიტს ვერ შევარხევთ. ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება ასეთი ბლოკი on shake. აი აქ არის shake, ანუ მარჯვნივ მარცხნივ ასე, ბრუნავს, სხვადასხვა მიმართულებითაც შესაძლებელია. და მოდი ავიღოთ ასეთი რამ, show number. ანუ რა რიცხვი გვინდა რომ გამოიტანოს. ახლა მოდი ვნახოთ ასეთი რამ, ჩვენ ვინაიდან კამათელზე 1-დან 6-ის ჩათვლით არის, ასევე ნუ ნულიდან უფრო სწორად, და მაგრამ რენდომ, ანუ შემთხვევითობის პრინციპით უნდა ავირჩიოთ. მოდი გადავიდეთ მათემატიკურ განყოფილებაში, აი აქ. ჩავსვათ 0 და 6. მოდი აბა გავუშვათ და აი შეირხა აქეთ იქით. აბა დავაჭიროთ. 3 ნულიანი, 0, 4, 2, 5, 6 და ანუ ნულიდან ექვსის ჩათვლით გამოვა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, შეიძლება რიცხვების ცვლილებაც და არა მხოლოდ კამათელი, არამედ სხვა პროექტი შექმნათ, კონკრეტულად ამ ბლოკების გამოყენებით.